Hello, sastavi! Mogesal me bitkholas megobrebo. Moklet, dagvemata zalyan magari eventebi. Da ak am eventebidan ert-erti konkretulad ert-i eventi aris qolaze magari. Nu danarchenebsats etapobrivat gadavigeb da mogatsvdit, manamde ki am ert konkretul events gadavigeb. Moklet, ra xteba sastavi. Ai ak gvaqs აი ასეთ, ანუ სადაც ივენთები არის ხოლმე გამოუწევთ და ტაქტიკალ ქვია, ანუ აი ეს ფოტო რომელიც არის. შევდივართ აქ და გვიგდებს ასეთ სკინებს და აიტემებს, ივენტის სკინი, პარაშუტი, წითელი და აიტემი. Ну მე პირველ რიგში ავირჩევ ივენტის და მეგობრებო, აქ რა ხდება მეგობრებო, უყურეთ. რო გავხსნით ამ ივენტის სკინს და ან კონკრეტულად ნებისმიერს რომელსაც აიჩევთ არ აქვს მნიშვნელობა, გვაძლევს ჯერ დროებიც, აი აქ პატარა ზოლივით როისება დააკვირდით 6 საათი წელია. ჯერჯერობით ახლა ეს სკინი მე მაქვს 6 საათიანი, ანუ 6 საათი მექნება. და რა ხდება, ყოველდღიურად გვაძლევს მისიებს მეგობრებო, ძალიან მარტივილის მისიებია. ანუ პირველი უბრალოდ რომელიც ავიღე უკვე გვაძლევს უბრალოდ თუნდა შემოხვიდეთ, ერთი ლაიქი უნდა დაუწეროთ თამაშის დასრულებისას, 5 კილი უნდა მოუკლათ, 5 კილი უნდა გავაკეთოთ ლივიკში, ჩიკინები უნდა გავაგზავნოთ მაგალითად 5 ცალი, კლასიკი უნდა ვითამაშოთ მეგობრებთან ერთად ერთხელ და ნუ ასე შეიძლება, აი ძალიან მარტივი მისიებია, ყოველას დაამუღამებ წესით. 5 ჯერ მოიგეთო კლასიკ მოუჩი ეს კვირისა, ანუ და გვაძლევს უყურეთ, ქულებს გვაძლევს. ეხა მე მაქვს 20 ქულა, 6 საათის დრო, ანუ მოგცა ამ 20 ქულამ 120-ზე რო ავალთ, აი ამ სკინს მოგცევს სამუდამოდ. უყურე ხა, ეს 1 ქულიანია, ავიღე 21, ეს 3 ქულიანი ავიღე 24. გვაქვს კიდევ 2 ქულიანები, 3 ცალი, 3 ქულიანები, 2 ცალი, 6 ქულიანი, 1 ცალი. ანუ ესენი ყოველდღურად რომ მოგცეს 120 ქულას რო ავაგროვებთ, კიდე ვიმეორებ, ამ სკინს, ამ ივენტის სკინს მოგცემს სამუდამოდ. ეს ივენტი იქნება 32 დღის განმავლობაში. თვეზე მეტი იქნება და დამეთანხმებით რომ 120 ქულას ძალიან მარტივად შევაგროვებთ. შესაბამისად ამ სკინს რო ავიღებთ, 120 ქულას რო ავაგროვებთ და ამ სკინს ავიღებთ, უკვე შემდეგ შეგვეძლება უკვე პარაშუტიც და ის სეტი აიტემი რაც იყო, ისიც დავითრიოთ. რამოდენიმე თვის უკან დაახლოებით ასეთი ივენტი იყო და მაშინ დავითრიეთ, თუ არ მახსოვს, პარაშუტის სკინი იყო, იარაღის რომელი მგონი სკარელის სკინი იყო, თუ არ ვთქვი, ნუ არ მახსოვს. მაშინაც იყო მსგავსი ივენტი დაახლოებით, ტაფის სკინი იყო მაშინ, თუ არ ვთქვი. მაშინაც იყო დაახლოებით ესეთი, კი არა, დაახლოებით კი არა, ზუსტად ასეთი ივენთი იყო მაშინაც და დავითრიეთ სკინები. ანუ უეჭველი ვიცი მეგობრებო, 120-ზე რო ავალთ აი ამ ივენტის სკინს, კონკრეტულად ეხა მე რაც ავირჩიე, ან თქვენ რასაც აირჩევთ, მოგცემთ სამუდამოს. ამას თუ დაუხურავ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ კარგად გასაგები იყოს. მე ის წითელი პარაშუტი და ის აიტემით შეგვიძლია დავითრიოთ. მოკლედ, იმოსგავეთ მეგობრებო, არ დაიზაროთ მისიების შესრულება. თუ რაღაცა ვერ გაიგეთ კიდე კონკრეტულად, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, ან კომენტარებში თუ არ გიპასუხებთ, გვაქვს Facebook-ზე გრუპა შაკოდემე, შემოგვიერთდით და ნებისმიერი კითხვა და რაც გაინტერესებთ, გამოგზავნოთ უკვე პოსტის სახით და ყველას აბსოლუტურად თითოეულ თქვენთანგანს დავეხმარებ მეგობრებო. Ну, მოკლედ, სულ ეს იყო დღეისათვის. კიდევ ვიმეორებ, რომ არის კიდე სხვა ივენთები და გავეცნობი კარგად და ეტაპობრივად მოგაწვდით უკვე თუ რა როგორ უნდა გავაკეთოთ და თუ კარგი რაღაცების შოუნა შეგვიძლია აუცილებლად გაგაგებინოთ. Ну, მოკლედ, დაგემშვიდობებით მეგობრებო, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და დაწერეთ ისევ და ისევ კომენტარებში თქვენი აზრი. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, სასტავი.